ჩინური ენა სულ უფრო და უფრო მეტი პოპულარობით სარგებლობს მსოფლიოში, რადგანაც ჩინეთი დინამიურად ვითარდება. ჩინური ენის ცოდნა არის მნიშვნელოვანი უპირატესობა მაღალანაწყაურებადი სამსახურის ძიებისას და ახალ კარიერულ შესაძლებლობებს იძლევა. ბევრი ადამიანი კი ჩინური ენის შესწავლას იმიტომ იწყებს, რომ უბრალოდ დაინტერესებულია ამ უძველესი ენითა და კულტურით. თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტი 2010 წლის ნოემბერში ჩინეთის მთავრობის მხარდაჭერით ლანჩოუს უნივერსიტეტთან თანამშრომლობის ბაზაზე ჩამოყალიბდა. მისი მიზანია ხელი შეუწყოს მსოფლიოს ჩინეთის შეცნობაში, ჩინეთსა და უცხო ქვეყნებს შორის მეგობრული ურთიერთობების გაღრმავებაში. თავისუფალი უნივერსიტეტი უდაო ლიდერია ქართული საგანმანათლებლო სივრცის და ჩვენ ძალიან უფრთხილდებით ამ რეპუტაციას. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი უნივერსიტეტის კარი შემოაღოს საუკეთესო აბიტურიენტებმა, მაგრამ ასევე გვინდა, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები გლობალურად კონკურენტუნარიანები იყვნენ. ამისათვის ჩვენ პარტნიორობთ მრავალ უნივერსიტეტთან და ინსტიტუტთან, მაგრამ ამ პარტნიორობაში ჩვენი ურთიერთობა კონფუცის ინსტიტუტთან არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პრიორიტეტი. თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტი არის ჩინური ენისა და კულტურის საგანმანათლებლო ცენტრი. აქ ფუნქციონირებს სხვადასხვა სახის ჩინური ენის კურსები, სადაც ასწავლიან მაღალკვალიფიციური ჩინელი და ქართველი პედაგოგები. გამოიყენება უახლესი ჩინური ენის სახელმძღვანელოები და აუდიო-ვიდეო მასალა. ჩვენ გაგვაჩნია დიდარი ბიბლიოთეკა და ლინგაფონური კაბინეტი. ჩვენთან ფუნქციონირებს ასევე ჩინური ენის დონის საგამოცდო ცენტრი HSK, სადაც გაიცემა საერთაშორისო აღიარების სერტიფიკატები. ჩინეთში სტაჟირების გარდა, კონფუცის ინსტიტუტის მსმენელები მონაწილეობენ ამავე ინსტიტუტის საზაფხულო სკოლაში, სადაც ესწრებიან პრაქტიკულ და შემეცნებით გაკვეთილებს, ასევე ეცნობიან ჩინურ კულტურას და მოგზაურობენ ჩინეთში. კონფუცის ინსტიტუტი გარგმოსავლებს საშუალებას აძლევს, რომ სტაჟირება გაიარონ ჩინეთში, რაც დიდი მოტივაცია არის მათთვის, რომ უფრო კარგად და ღრმად შეისწავლონ ჩინური ენა. 2013 წლის ოქტომბერში მოგცა კონფუცის ინსტიტუტმა შანსი, რომ წავსულიყავით ჩინეთში. მიიღო მონაწილეობა ჩინური ენის ხიდის კონკურსში, რაც იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საპასუხისმგებლო. წლის 26 ნოემბერს გაიმართა თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტის ოფიციალური საზეიმო გახსნა, რომელსაც ქართველ სტუმრებთან ერთად ესწრებოდნენ საპატიო სტუმრები ჩინეთის სახალხო რესპუბლიკიდან. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ საქართველოში კონფუცის ინსტიტუტი დაარსდა თავისუფალი უნივერსიტეტის აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის ჩინური მიმართულების საფუძველზე, რომელსაც უკვე 20 წელზე მეტი გამოცდილება აქვს ჩინური ენის სწავლებისა და სინოლოგიის განვითარებაში. ყოველ წელს კონფუცის ინსტიტუტი აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა სახის კონფერენციებში. დიდი წვლილი შეაქვს კონფუცის ინსტიტუტის განვითარების საქმეში, ჩინური ენის უკეთ სწავლების საკითხებში, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებასა და ერთმანეთის უკეთ გაცნობაში. აღსანიშნავია ისიც, რომ ზედიზედ 2 წელია თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტის დირექტორს, ჩინური ენის პროფესორს მარინე ჯიბლადეს საერთაშორისო სტუდენტური კონკურსის ფინალურ ტურზე ჟიურის წევრად, ჩინელ პროფესორებთან, ჩინეთის ცენტრალური ტელევიზიის ტელეწამყვანებთან და მსახიობებთან ერთად იწვევენ. ჩინური ენის ხიდის კონკურსი, რომელიც ორგანიზებულია ჩინური ენის სამთავრობო კომიტეტისა და კონფუცის ინსტიტუტის სათაო ოფისის მიერ, იმართება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების ინსტიტუტებს შორის და შუქდება ჩინეთის ტელევიზიის მეშვეობით მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩინური ენის ხიდის სტუდენტურ კონკურსში აქტიურად მონაწილეობენ ქართველი სტუდენტები, რომელთაც საშუალება ეძლევათ გაემგზავრონ ჩინეთში ფინალურ კონკურსზე ან კონკურსის დამკვირვებლად, სადაც ჩინეთის ღირსშესანიშნაობებს ათვალიერებენ
და სრულ დაფინანსებას სათა ოფისი იძლევა. კონკურსი ძირითადად მოითხოვს ჩინური ენისა და კულტურის მაღალ დონეზე ცოდნას. წელს პირველად ჩატარდა ჩინური ენის ხიდის სასკოლო კონკურსიც. Სტუდენტებმა არაერთხელ გაიმარჯვეს კონფუცის ინსტიტუტის სათა ოფისის მიერ ორგანიზებულ ინტერნეტ კონკურსებში. მაგალითად, ჩინური ახალი წლის ინტერნეტ კონკურსში, ჩინური ენის ხიდის ინტერნეტ კონკურსში და ასე შემდეგ. თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტში ფუნქციონირებს სხვადასხვა სახის ჩინური ენის კურსები. სწავლება ხორციელდება უახლესი სახელმძღვანელოების საშუალებით. ძირითად სასწავლო მასალებთან ერთად გათვალისწინებულია აუდიო ან ვიდეო მასალების გამოყენება. მეცადინეობებს ატარებენ როგორც ქართველი კვალიფიციური ლექტორები, ასევე ჩინეთიდან მოწვეული პედაგოგები. უნივერსიტეტში მიმდინარეობს მუშაობა სასწავლო მასალების თარგმნასა და ჩინური ენის პედაგოგების გადამზადებაზე. ინსტიტუტი მსმენელებს აცნობს ლექციების ან ღონისძიებების სახით ჩინურ კალიგრაფიას, საბრძოლო ხელოვნებას, ტრადიციულ კულინარიას და ასე შემდეგ. 读书之学呢需要一个很优雅的环境在蒂比利斯自由大学呢我觉得它的硬件已经满足了你在这里还有各方的中文老师他们也很尽力他们都多次去过中国而且有丰富的教学经验吧各方的老师和中方的老师他们合作的也非常的愉快自由大学的学生 给我的印象就是很活泼而且很勤奋他们都表现得非常聪明我很喜欢的自由大学孔子学院呢在第比利斯是唯一的具有中文教学资格的一所孔院希望大家都过来学中文吧 თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტი ხელს შეუწყობს ჩინეთისა და ჩინური კულტურის შეცნობას, ორ ქვეყანას შორის სასწავლო, სამეცნიერო და კულტურული ურთიერთობების განვითარებას, თავისუფალი უნივერსიტეტის თანამშრომლობას ჩინეთის სამეცნიერო, საგანმანათლებლო, საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან და სახელმწიფო სტრუქტურებთან. გარდა ამისა, ყოველ წელს იგეგმება უამრავი კულტურულ საგანმანათლებლო პროექტი. კონფუცის ინსტიტუტს აქვს ძალიან პოპულარული პროგრამები, ყველას შეუძლია ჩინური ენის სწავლა და ჩვენ ყავს პარტნიორი უნივერსიტეტი, ლანჯოუს უნივერსიტეტი ჩინეთში, რომელთანაც ერთად ვახორციელებთ ამ პროგრამას, ასე რომ ყველას შეუძლია შეისწავლოს და გაეცნოს ჩინურ კულტურას და რა თქმა უნდა ეს კარგ შესაძლებლობას აძლევს ჩვენს ახალგაზრდობას და ყველას, ვინც ინტერესებულია ჩინური ენით, რომ შემდგომში დასაქმების თვალსაზრისით ან ჩინეთში მოგზაურობის თვალსაზრისით გამოიყენოს ჩინური ენა. ჩინური ლანჯოუ大学 是 中国一所非常著名的综合性研究性大学. 那么通过孔子学院这一个纽带呢，双方这个学校的 交往越来越密切累计这几年来我们自由大学孔子学院在兰州大学学习的学生累计有20多位通过不同种类的奖学金孔子学校的奖学金政府奖学金那么他们在兰州大学校园里学习的也非常刻苦表现得非常优秀 კონფუცის ინსტიტუტის ღონისძიებები ტარდება როგორც უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, ისე სკოლის მოსწავლეებისთვის. მაგალითად, წელს ჩატარდა პირველი სასკოლო კონკურსი რა ვიცით ჩინეთის შესახებ, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 16 სკოლის 400-მდე მოსწავლემ. აღნიშნულმა კონკურსმა მოსწავლეების დიდი მოწონება და ინტერესი დაიმსახურა. დაგეგმილია ამ კონკურსის მასშტაბების გაზრდა. ზოგჯერ კი ტარდება კონკურსები ქართველებისა და ჩინელების თანამონაწილეობით. მაგალითად, ფოტოკონკურსი ჩემი თვალით დანახული ჩინეთი ქართველებისთვის და ჩემი თვალით დანახული საქართველო ჩინელებისთვის, რაც ხელს უწყობს ორი ქვეყნის ხალხის დაახლოებას. კონფუცის ინსტიტუტში პერიოდულად ტარდება პრეზენტაციები ჩინეთის კულტურის შესახებ, რაც ქართველი ხალხისთვის საინტერესო თემების გაჟღერებასა და ჩინური კულტურის უკეთ გაგებას ისახავს მიზნად. ისეთი ღონისძიებები, როგორიცაა ჩინური ენისა და კულტურის საზაფხულო სკოლა ბაზალეთზე, ეხმარება ხალხს პირადად ეზიაროს ჩინურ კულტურას და ინტენსიურად შეისწავლოს სასაუბრო ენა. დღის განრიგი საღამომდე მკაცრად არის განსაზღვრული. დილა იწყება ჩინური გამაჯანსაღებელი ვარჯიშით, თაიძით,
მოგვიანებით ჩინური ენის გაკვეთილების შემდეგ სტუდენტები ვარჯიშობენ ჩინურ კალიგრაფიაზე და ისმენენ ლექციებს ჩინურ მედიცინაზე. საღამოობით უყურებენ ჩინურ ფილმებს ან გადაცემებს ჩინეთის შესახებ და ასე შემდეგ. უნივერსიტეტში აღინიშნება ჩინური ახალი წელი და იმართება ტრადიციული გამოფენები, რომელშიც ქართველებთან ერთად ჩინელებიც მონაწილეობენ. აქ გელოდებათ მრავალფეროვანი კულტურული ცხოვრება, კონფერენციები, სემინარები, გამოფენები, კონცერტები, ჩინური ფესტივალები, ჩინურ-ქართული ერთობლივი კულტურული ღონისძიებები და ასე შემდეგ. გეძლევათ შესაძლებლობა უშუალოდ მიიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა ღონისძიებებსა და კონკურსებში, რომელსაც ეწრებიან ჩინეთის საელჩოს წარმომადგენლები. ჩინური ენა დღითიდღე უფრო პოპულარული ხდება. ზოგიერთი მსმენელი იწყებს ჩინური ენის შესწავლას, იმიტომ რომ უბრალოდ დაინტერესებს ჩინური ენა და კულტურა. ზოგიერთი მათგანი კი აცნობიერებს, რომ ჩინეთი არის დინამიურად განვითარებადი ქვეყანა და ჩინური ენა ხდება ძალიან პერსპექტიული. სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა საქართველოში არსებობდა თავისუფალი უნივერსიტეტის კონფუცის ინსტიტუტი. ძალიან მომეწონა. წერა, საუბარი საერთოდ განსხვავებული, ამიტომ ჩავერთი ამ სწავლის პროცესში. ძალიან გამაყოფილი ვარ ყოველას აბსოლუტურად, ვისაც აინტერესებს ენები ზოგადად, ყოველას ურჩევ ჩინური ენა, ძალიან ლამაზი, საინტერესო და განსხვავებული. მინდა აღნიშნო, რომ პროგრამა ჩინური ენისა არის განკუთვნილი კონფუცის ინსტიტუტში არამხოლოდ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის, არამედ ყველა მსურველისათვის. 整体来说，我在格鲁吉亚的四年感觉非常美好。格鲁吉亚虽然是一个小国，但是它具有非常悠久的历史，自然风光非常优美。然后呢，人民也是非常的热情好客，所以，我整体感觉到这是一个很棒的国家。